მითუმეტეს ესეთი სრულ თეორიები და ფილოსოფიური სისტემები პირველ რიგში რასაც აკეთებს, რადგან მათ უკან ეშმაკი დგას, პირველ რიგში ხე ეშმაკს სულ არ ედარდება შენ, კაი შეჭამ, ცუდ შეჭამ, კარგად ახარ, ცუდად ახარ, დიდარი ხარ, ღარიბი ხარ, არადენი მნიშვნელობა არ აქვს ამას ეშმაკს, ეშმაკს ეს არ ედარდება საერთოდ. საერთოდ არ ფიქრობს ამას. ეშმაკს შენი სული უნდა. სული უნდა შია, რო გიყურებს, აი როგორც ხეცი დიდი ხნის შიარი ვეფხვი ამგელი რო უყურებს სხვერპას და ნერწყვიმოსდის, აი ეს ნერწყვიმოსდის ესმაქს ჩვენი სულების დანახვაზე, მითუმეტეს როცა ქრისტიანები ვარ. აი ეს უნდა ეშმაქს. ამიტომ პირველი რასაც აკეთებს ამ ცრუ თეორიებით და ფილოსოფიური სისტემებით, რომელიც დღესაც საქართველოში ბატონობს და ბოგინობს, სწორედ ეს არის, როგორმე ქრისტიანობა და ამცირონ და როგორმე ჯვარცმულს ნაბიჯნაბიჯ თითოეულ მტკაველ მიწაზე საქართველოსი და თბილისისა და მთელი სამყაროსი მათ შორის ბრძოლა მოუქვა. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ მეკეკოებივით ძოვთ და მე ეს ვიძახით და მაგრამ თუ ეს გათითოკაცება მინდორზე გაშვებულ საძოვარის ნახირის ასოციაციას რო იწევს ჩვენ შემთხვევაში, თუ ეს ჩვენი სისუფთავიდან არის და ბოროტების დაუნახავობიდან არის, კიდე არა უჭის, მაგრამ თუ ჩვენი ეს გათითოკაცება გულგრილობიდან გამომდინარეა, მაშინ იგი ცოდვათ იქცევა და მაშინ გელი შეგვახრამუნებს, იმიტომ რომ ჩვენი ცოდვის შემთხვევაში მას ჩვენზე ძალა ეძლევა. ამიტომ ეს სისტემები იმიტომ იქნება, კიდევ ვიმე არა იმიტომ იქნება, რომ ვიღაცა ეშმაკმა აი ეს მოატყვილე, არა, სული წაგართვას იმიტომ იქნება და სულ წაგართვას მაშინ, როცა შენში ჯვარცმულს დაამარცხებს, როცა შენს გულში გაიმარჯვებს ჯვარცმულზე იესო ქრისტეზე. სახელმწიფო ვერ მოითმენს, რომ ბავშვების აღზრდა კონფესიურ სასწავლებლებში ეკლესიური დადგენილებების მიხედვით მიმდინარეობდეს. კიდევ მინა წავიკითხო. სახელმწიფო ვერ მოითმენს, რომ ბავშვების აღზრდა კონფესიურ სასწავლებლებში საბავშვო ბაღი, სკოლა, ასე შემდეგ ეკლესიური დადგენილებების მიხედვით მიმდინარეობდეს. ვერ მოითმენს ამას სახელმწიფო. მითქვა ეს ლენინმა, ეგეთები უთქვია. ჟორდანია, ეგეთები უთქვია. ვერ დაუშვებ სახელმწიფოში სახელმწიფოს არსებობას და დაიწყო ეკლესიების ძარცვა ჟორდანია. ნოემ ჩვენ აბა ის სამი წელიწადი, აბა მერკირიონის მოკლეს. არც ეს უთქვია, ეს სიტყვები კონკრეტულობს გავსი იცოცხლებამ. არც მეორეს. კალიგულამ და ნერონმა მაშინ სახელმწიფო დონეზე ეკლესია არ იყო. ხო არ გეცნობათ ეს სული დღეს? სკოლებს ჩვენ არ გიშვებენ. საჯარისო ნაწილებიდან ხატები გამოამზადეს. კიდევ ერთი სირცხვილი, რაც მოხდა რამდენიმე დღის წინ, სირცხვილი ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტისა. სირცხვილი. როცა მან თავისი კედლების წიაღიდან ეკლესია განდევნა. თითქმის სამი წელიწადია იქ მიდიოდა საზოგადოებრივი ლექციები. სადაც ისმოდა ღვთის სიტყვა. და ეს ღვთის სიტყვა იქიდან გაედინებოდა და ერთგვარი მისიონერული ფუნქცია ჰქონდა. აი ამ პერიოდში ჯავახიშვილის უნივერსიტეტის მისიონერული ფუნქცია. ის რაც უნდა ჰქონდეს მას თავისი მდგომარეობით და იმ ისტორიით, რაც მას აქვს. ეს იყო საოცრება მართლაც. ერთხელაც გადაწყვიტეს, რომ არ ვიცი რის გამო, ვინ შეაშინა, თუ მათი საკუთარი სულიერი მდგომარეობა იყო ესეთ და უარი უთხრეს უფალს, რომ იქიდან ღვთის სიტყვა იქადაგებოდეს. სხვათა შორის მე მინდა ამასთან დაკავშირებით წავიკითხო უფლის სიტყვები, რომელიც ასევე დღეს ამოვიკითხე. რამე თუ რომელსა იგი სირცხვილ უჩნდეს ჩემი, ანუ ვისაც ჩემი რწმენოდესო ქრისტიანობს და სიტყვათა ჩემთა და იქ ღვთის სიტყვა იყო, იქ ქრისტეს სიტყვა იყო. ნათეთა აი ვისაც სირცხვი ერცხვინება ქრისტეს სიტყვები და მათ შორის ეს ამ შემთხვევაში ეს მისამართი ეკუთვნით, ეს სიტყვა მიმართულია ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტის დირექციისადმი, ყველა იმ ადამიანისადმი, რომელმაც ეს განახორციელა, რომ ღვთის სიტყვა განეგდო იქიდან. აი მათ უფლის ეს სიტყვები, ნათესავსა ამას მემრუშესა და ცოდვილსა ძემან
Să cați să man arzchui nosmas, răzăm smovides didebit mami să tuisi saita, angelos tatanat mîndata, Marcos Maharebelis, merve tavis ozdame tramete muhli. Tai kit honda dat kamen, tavi anti dgomareobi, atesavi boroti, dan atesavi codvili, dan atesavi memrușe. Imitorom mat arzchui nebat, putisit hoa să cutar kedlepsi. Ez matin dgomareoba. Ghmertma sinanuli mises da gonze moiqvanis. Matsi aseve natkvami. Rotsa motsikulebs agzavnis uphali tsadit ikadaget da sadats ar migiqeben ikavri mtvarit ki ganibertqet tkveni fekhebisagan, kholo is khalakebi da is adgilebi sadats tkveni ar migiqeben. Upro umdzimes dgomareobashi iknebian, vidro Sodomi da Gomori iqo, rotsa matse gogirdis tsva tsamovida. Da tkonas arekheba universitetis kedlebs, aramet ekheba im administrația s-a rămas zgana horțiela. Rom tavis, edlebidan, kidevertchel, kidevertchel. Acena tavis iuhmertova. Da ganagdo, ptisit, tavis, edlebidan. Magram esari mati, sirtschuili. Da, mă văd roz, sirtschuili, ce nieris. Magram, la ce heba, ce în cristianes? Ce în aravar, rogos githari, monebi, da susti, arsebani, da ce în davitso de tro, ce în ic, buzola, țava. Ce nici dacă am arțeles? Ce? Asta ți-l Criste gândește, simte de lepi. Dacă al Cristian zguli un ețo de sami să dus. Dacă ati tu cât se bam și întreba și ara zguargeps. Ara uite așa întreba și ar noi cât ati tu cât se bune. Am și întreba și îmi dorom geli talian gătii ure bune. Ai să chemți power moit mes. Rom bășe bise dacă al gazde bise arz da compensiu să se ulebleb și eclesiuri dat genile bise mi-a dus mi-a din areu des. Ne mai înțeleg da gîtrat vint cu acest tip. Acest tip vint cu Martin Bormann, piurerism divan ma. Tas chras ormuz de ertzels. Ra mzgavsi sulia co. Nazistori, pașistori sulia es. Tres ucuat roa, pașistori sulia, nazistori sulia o morcă. Diagnoze da smulia. Khoda tvitona aptes sulia. E sitwebi, veraun ver mukhteboda ro es Martin Bormannis Führerism divanis natkvamia 1942 წელს და ყველას ეგონებოდა უნივერსიტეტის დირექციის natkvami sitwebi. Იმიტომ რომ მათ ეს საქმეში განახორციელეს. Მაგრამ ეს Martin Bormannis natkvami. Აბა, ეხლა ნახონ ვისი სულისანი არის. მაგრამ ჩვენ იმედიანად ვართ. იმედი არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი იარაღი ჩვენთვის. Არა აჟიტირებული მდგომარეობაში რომ ადამიანი რაღაც თუ იმედებით იკვებება. ნამდვილი იმედი როცა ჩვენ ცოცხალი ღმერთის შვილები ვართ. ამიტომ ჩვენ არათუ არავის არ ვემონებით, იმიტომ რომ ღმერთის მონანი არავის არ ემონებიან და სრულ თავისუფლებაში არიან. არამედ არც არავის არ გვეშინია და საკუთარ მტრებს დავცინით კიდევა, სწორედ გამიგეთ. დავცინით არა ცინიკური ამსოფლიური გაგებით, არამედ გვეცინება. გვეცინება მათ მზაკრობაზე, მათ აგრესიულ ქმედებაზე, გვეღიმება. იმიტომ რომ ჩვენთვის ეს ყველაფერი არაფერს არ წარმოადგენს სინამდვილეში. Და დავცინით ჩვენ საკუთარ მტრებს და მათ შორის ეშმაკსაც და საკუთარ ბუნებაში გაბატონებულ ვნებებსაც. Da, როცა შემოგვიტევენ და ყოველი ბოროტებისა და ვნებების შემოტევისას, ეს ბოროტება შინაგანი იქნება, გარეგანი, ეშმაკისგან იქნება, ვნებებისგან იქნება და თვით როცა დავეცემითაც კი, მაშინაც კი დავცინიმი ამ ყოველივეს. აქ მე მინა ხაზი გაუსვა, არა მარტო იმას, როცა გარედან მიტევენ ეშმაკი ან სხვა ადამიანი, როცა ჩემი საკუთარი ბუნებავე დამამარცხებს ხოლმე, როცა ჩემი საკუთარი ცოდვა წამაქსებს და როცა ჩემ საკუთარ თავში ვერ ვჯობნი ეგოიზმს, შურს, ანგარებას, გაღიზიანებას, მრისხანებას, არაწმინდავნებებს, როცა ვერ ჯობნი და თითქოს დამამარცხებს, მაშინაც დავცინი მე მათ. რატომ დავცინი? იმიტომ რომ ჩემი ცხოვრების მიზანი არის არა ის, რომ ამ ყველაფერს ვებრძოლო, არამედ ჩემი ცხოვრების მიზანი ცოცხალი ღმერთია და დავცინი საქმით, რომ ჩემი ტრფიალების ობიექტისაკენ, ცოცხალი ღმერთისაკენ ვისრაფი ყოველი მათი შემოტევისას. Ყოველი ჩემი ჩამოხლისა და წაქცევისას მე მაინც ვდგები, კიდევ ერთხელ დავცინი მათ შორის საკუთარ
დაცემულ ბუნებასაც საკუთარ თავსაც და ჩემი კიდევ მეორე ტროფიალების ობიექტისაკენ, ცოცხალი ღმერთისაკენ, ჩემთვის მომკვდარი, ჩემი უფალი იესო ქრისტესაკენ ვისწრაფი. Და ესე შემთხვევაში მე ისეთი ძალმოსილი ხდები. ისეთი ძალმოსილი ხდები, რომ მაშაც ვაცნობიერებ, რომ მე ღმერთის შვილი. Რაც შეეხება კონკრეტულად, როცა მე ამგვარად ვიბრძვი, უნდა მახსოვდეს ერთი რამ, რომ მართალია მე ღმერთი უნდა მიყვარდეს. ღმერთის სიყვარულის გარეშე, იმ განცდის გარეშე, რომელსაც ჩემი გულის ღვთისაკენ სწრაფა და ღმერთის ჩემ გულში მყოფობა და მათ ჩემსა და ღმერთ შორის დიალოგის არსებობა ქვია ჩემს გულში და განცდა, რომელიც სიყვარულად იწოდება. ამის გარეშე ქრისტიანობა არ არის, მაგრამ ვიცი რა, რომ ყოველთვის ესე არ არის და ჩემი გული ყოველთვის არ არის იმ მდგომარეობაში, რომ ეს განცდა ჰქონდა და ძალიან იშვიათათაც არის და თავის უძლურებას ავლენს იმაში, რომ თითქოს და მას ღმერთის სიყვარული არ შეუძლია და ხვდები იმასაც, რომ სიყვარული ღმერთის საჩუქარი არის რელიგიური ცხოვრების ერთი მხარე, რომელიც მუდამ ჩემი საკეთებელია და მუდამ აქტიური უნდა იყოს. ეს არის ჩემი გონება და პასუხისგებლობა და ასევე ქმედება. გონება: რას ფიქრობ და რა მინდა და რას ვირჩევ. პასუხისგებლობა: ცოცხალი ღმერთის წინაშე, რომ ქრისტიანი ვარ და როგორ უნდა ვცხოვრობდე, და შესაბამისად ეს ყველაფერი გადასული ქმედებაში, ეს სამივე, ესე იგი გონებაც, პასუხისგებლობაცა და ქმედებაც, ჩემი ნების აქტიურობით ძლიერდება. ძლიერდება ღვთისმსახურებაში. ჩემი ნების გააქტიურებით. მე შემიძლია ეს სამივე მუდამ განვითარებად მდგომარეობაში ვამყოფ. გონებაც, კიდევ ვიმეორებ, პასუხისგებლობის განცდაც და ჩემი ქმედებაც. ამიტომ ადამიანს, რომელიც იტყვის, აი არ შემი რაღაცას ვერ ვახერხებ, ეს არის ტყუილი. ადამიანს შეუძლია იყოს მუდამ გულხურალე ქრისტიანი გარეგნულად და მუდამ ვითარდებოდეს თავისი გონებით, თავისი პასუხისგებლობიდან გამომდინარე და თავის ქმედებით. ეს ჩემს ნებაზე იყავ, ნება შენი ვამბობ მე დღეში რამდენჯერმე და ამას ვანხორციელებ. ხოლო რაც შეეხება სიყვარულს და ჩემი გულის მდგომარეობას და განცდას, ეს ყოველთვის უფლის საჩუქარია და მე კითხვა მაქვს: განაუფალი ასეთ მებრძოლ ადამიანს, რომელიც თავის ქრისტიანობის რეალიზებას აი ამგვარად აკეთებს, განაუფალი მას სიყვარულს და სიხარულს და იმ განცდას, რომელსაც ღმერთთან ყოფობა ჰქვია, დაამადლის, რა თქმა უნდა, არ დაამადლის. და ამ შემთხვევაში და ასე დროს ყველაფერი რაც ჩამოთვალეთ, ის პრობლემები, ის ტკივილები, ის შემოტევები, ის ბარიერები იმსხვრევა. და მე ძალიან კარგად ხვდები უკვე შემდეგ სიტყვებს, რაც წერანაც ამოგიკითხეთ პავლე მოციქულისა: ხოლო ცხოველ, ანუ ცოცხალ აღარამე ვარ, არამედ ცხოველ არს ჩემთანა ქრისტე. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.